გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4 საათზე, რომელსაც Pirvelis გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ საუბრობთ სტუმრებთან ერთად დღის და არა მხოლოდ დღის მთავარ პოლიტიკურ მოვლენაზე. გადადგომიდან დაბრუნებამდე 4 წელი 5 თვე და 6 დღე. სწორედ ეს დრო გავიდა ბიძინა ივანიშვილის პრემიერ-მინისტრობიდან და პარტიის თავმჯდომარეობიდან წასვლის შემდეგ. ივანიშვილი მაშინ ამბობდა, რომ დაბრუნდებოდა მხოლოდ ერთ შემთხვევაში. ჩემი პოლიტიკაში დაბრუნება არ იქნება სწორი, თუ ამის აუცილებლობა არ დადგება და ღმერთმა უქნას დადგეს. მეორედ მოსვლას ვადარებ ჩემს მოსვლას. რაღაც უბედურება უნდა მოხდეს, აცხადებდა ივანიშვილი 2015 წლის 28 იანვარს ტელეკომპანია იმედისთვის მიცემულ ინტერვიუში. საზოგადოებას ვავსებ მათგანვე მიღებული ნდობით, რომ საზოგადოება იგრძნოს ხელისუფლებამ. და რა თქმა უნდა, ჯობია ის რაც მაქვს ჭარბა თელ საზოგადოებას მოახმარო და არა ერთ მის ნაწილს. აი ეს იყო და ამიტომაც ჩემი დაბრუნება რა თქმა უნდა არ იქნება სწორი და თუ ამის აუცილებლობა არ დადგა და ღმერთმა უქნას. მეორედ მოსვლას ვადარებ მე ამას, რომ რაღაც უბედურება დათვალა და რაღაც უბედურება უნდა მოხდეს, რომ ამის აუცილებლობა გახდეს. მე კიდევ ვიმეორებ, რომ ეს არ წამოვედი მე იმიტომ რომ ნებიმრობ. თვალი გადავალოთ კიდევ ერთ საარქივო ინტერვიუს. 2015 წლის 21 იulis ბიძინა ივანიშვილი გურიან ნიუსთან ინტერვიუში აცხადებდა, რომ დავბრუნდები იმ შემთხვევაში თუ პოლიტიკაში დაბრუნდები მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ რაღაც შეუძლება მოხდება დღევანდელი მთავრობა ხალხს აღარ მოусმენს, მოხდება მსგავს უზურპაცია ხელისუფლების, რაც მოხდა სააკაშვილის დროს. მე ვარ ვთქვათ კარგი სათადარიგო მოთამაშე თუ რაღაც მართლმადიდებლოს მოხდა ისეთი კატაკლიზმა, რომ სააკაშვილის სეული რაღაც მოიფიქრეს და მოახდინეს უზურპაცია ხელისუფლების და ხალხს აღარ უსმენს და საზოგადოებას აღარ უსმენენ და დაიწყეს ძალადობა მსგავსი. ასეთ შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ შემედაბრუნება. პრემიერმა კვირიკაშვილმა ივანიშვილის დაბრუნებაზე განაცხადა, რომ მან შესთავაზა ივანიშვილს პარტიის თავმჯდომარის თანამდებობაზე დაბრუნება. ქართული ოცნების გენერალური მდივანი კახაკალაძე კი ამბობს, რომ არ შეიცვლება პრემიერი კვირიკაშვილი, მაგრამ ყოფილი პრემიერი ივანიშვილი დაიწყებს რეფორმების ახალ ტალღას. რა იგულისხმება რეფორმების ახალ ტალღაში? ვინ წავა და ვინ დარჩება მთავრობაში? რა შეიცვლება ქვეყანაში და როგორ დაიწყებს ივანიშვილი მუშაობას პარტიის თავმჯდომარის თანამდებობაზე? ეს არის კითხვები, რომელსაც პასუხს ბიძინა ივანიშვილი უახლოეს მომავალში გასცემს. მანამდე მოვისმინოთ ქართული ოცნების ლიდერების კომენტარები ივანიშვილის დაბრუნებაზე. პირადად ჩემი და მთელი გუნდის სახელით მე შევთავაზე და ვთხოვე ჩვენი პარტიის დამფუძნებელს, რომ სათავეში ჩაუდგეს პარტიას და მოხარული ვარ, რომ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა თანხმობა განაცხადა. მას ყველაზე მეტად ძალუძს გააძლიეროს მთავარი პოლიტიკური ბირთვი პარტიის თავმჯდომარის რანგში, შეზინოს მეტი და ახალი დინამიკა შემდგომი განვითარებისთვის, მეტი ეფექტურობისთვის და პროგრესისთვის, როგორც აღმასრულებელს, ასევე საკანონმდებლო ხელისუფლებას და თვითმმართველ ორგანოებს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ პარტიას სათავეში ჩაუდგება როგორც თავმჯდომარე ბატონი ბიძინა ივანიშვილი, რომელიც სათავეში ჩაუდგება რეფორმების ახალ ტალღას ჩვენს პარტიაში. ეს გადაწყვეტილება ბუნებრივია, ვერავით არ გავლენას და არავით არ გავლენას არ მოახდენს სხვა საკადრო, ასე ვთქვათ, საკითხებზე, გადაწყვეტილებებზე. ყველაფერი რჩება ისე, როგორც არის, პარლამენტის თავმჯდომარე, პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ. საუბარია იმაზე, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი სათავეში ჩაუდგება პარტიას და ის პოლიტიკურ პროცესებში იქნება ჩართული როგორც პარტიის თავმჯდომარე ამ ასე ვთქვათ თანამდებობისთვის დამახასიათებელი ფუნქციების შესაბამისად. ხანია მიდის ამაზე საუბარი, ეს გუშინ და გუშინწინ არ დაწყებულ ამაზე საუბარი. პრემიერს არაერთხელ ჰქონდა შეთავაზება და საუბარი მის პარტიაში დაბრუნებასთან დაკავშირებით. და რა ვიცი, მე მგონი ძალიან კარგია ეს გადაწყვეტილება, ზოგადად წაადგება ქვეყნის განვითარებას, ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების ხელშეწყობას, პარტიის როლი გაძლიერდება და ასე. ეს ხომ არ უკავშირდება იმას, რომ ქართული ოცნება არანაირი შეცვლა არ იგეგმება. არ შეიძლება გიორგი კვირიკაშვილი არის პრემიერ-მინისტრი და ის გააგრძელებს თავის საქმიანობას წარმატებულად, როგორც დღემდე აგრძელებს. იუსტიციის მინისტრის განცხადებით კი ივანიშვილის დაბრუნება პარტიის თავმჯდომარის პოსტზე მნიშვნელოვანი მოვლენა და ის მხოლოდ ხელს შეუწყობს მმართველი გუნდის ეფექტურ მუშაობას. თეა წულუკიანის თქმით, ივანიშვილი ყველაზე კარგად შეძლებს გუნდის გაერთიანებას, რომელიც ახალი ეტაპის დასაწყისი უნდა გახდეს. მე ვფიქრობ, რომ ქართული ოცნება პოლიტიკური პარტია
ის დგას თავისი განვითარების გადამწყვეტ ეტაპზე დღეს. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პარტიის განმტკიცებას, გაძლიერებას და იმ ღირებულებების გარშემო ყველას გაერთიანებას, რომელი ღირებულებების ჩვენ 2011 წლიდან გვაერთიანებს, რა თქმა უნდა, ყველაზე კარგად შეძლებს ბიძინა ივანიშვილი, რომელიც უხელმძღვანელებს პარტიას თავმჯდომარის რანგში და რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას მივესალმები. რეალურად იწყება ახალი ფაზა პარტიის განვითარებაში, რომელიც იმედი მაქვს გააძლიერებს არა მხოლოდ მმართველრგოლებს პარტიის, არამედ რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენს პარტიულ აქტივს, ამომრჩევლებს და შთაბერავს ახალსულისკვეთებას მათ, ვინც 2012 წლის 1 ოქტომბერს ამ პარტიის სასარგებლოდ გააკეთა. ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდა და მე არსად წასვლას არ ვაპირებ. ამ განცხადების ავტორი დეპუტატი გედევან ფოფხაძეა. მან 4 აპრილს თქვა, რომ უმრავლესობას ტოვებდა, რადგან არაფერი ჰქონდა საერთო იმ გუნდთან, რომელიც პატრიარქის და ეკლესიის მაგინებელ ნინია კაკაბაძეს უჭერდა მხარს, თუმცა ფოფხაძემ თავისივე ნათქვამი გადათქვა და ახლა ქართული ოცნებიდან წასვლას არსად არ აპირებს. თუმცა ბიძინა ივანიშვილის ჩართვაზე ამ პროცესში მე მხოლოდ დადებითი შეფასება შემიძლია მივცე, იმიტომ რომ მგონია, რომ აქამდე მithქვამს, რომ მას აქვს ის პოლიტიკური კაპიტალი, რაც პიროვნული ავტორიტეტთან არის დაკავშირებული. ხა მე არავის ამით ჭრილს არ ვაღებ, უბრალოდ ბიძინა ივანიშვილის როლი ქართული ოცნების გამარჯვებაში და 2012 წლის 1 ოქტომბერში იმდენად ცალსახა და ერთმნიშვნელოვანია, რომ ვინც ამ პროცესში ვიყავით ჩართული, ახლა ეს ამ ფაქტორს ყველა უწევთ ანგარიშს. მე მივესალმები ამ გადაწყვეტილებას და ახლა რამდენად იყო ეს კრიზისი, ახლა ეს გაწევა ბატონ ბიძინამაც მიიღო და თუ ჩათვალა საჭიროდ რომ ის გუნდს ჭირდება და ჭირდება ამ ფორმით, მე მგონია რომ მას კარგად აქვს ეს გააზრებული. მე მგონია რომ გუნდმა ივანიშვილის ბატონ ბიძინას ჩართვით ამ პროცესში მარტო მოიგო. ბიძინა ივანიშვილის თავისი პოლიტიკური ავტორიტეტით აქვს ის წონა, რომელთაც შეუძლია უფრო ეფექტური გახადოს ქვეყანაში პოლიტიკური პროცესების წარმართვა. მისი უშუალო მონაწილეობა. აშულს ეს არ შეეძლო. ახლა მე მაგით გითხარით, რომ ეს ბატონ გიორგი პილიკაშვილს კი არა აკნინებს რაიმენაირად. უბრალოდ ბიძინა ივანიშვილის მონაწილეობა ქართული ოცნების გამარჯვებაში იმდენად ერთმნიშვნელოვანია და მას ისეთი განსაკუთრებული პოლიტიკური ავტორიტეტი აქვს ამით შეძენილი გუნდში, რომ რა თქმა უნდა მისი ფაქტორია ამ შემთხვევაში არის ცალსახა და ერთმნიშვნელოვანი. რაც შეეხება ოპოზიციის შეფასებებს, ეს გაჭირვებით ნაკარდახევი ნაბიჯია, ასე ეხმაურება კოალიციის ყოფილი წევრი და რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებას. დავით ბერძენიშვილის თქმით, ქართული ოცნება დახავსდა და ის კომუნისტურ პარტიას დაემსგავსა. აქედან გამომდინარე, ივანიშვილის დაბრუნება ვერ იქნება რთული სიტუაციიდან გამოსავალი აცხადებს ბერძენიშვილი. რა თქმა უნდა, ეს გაჭირვების ამბავია. რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილი იყო გულწრფელი, უბრალოდ სიტყვები მთლად ზუსტი ვერ მოძებნა, მაგრამ ეს არ არის არსებითი. მან თქვა, რომ ძალიან ცუდად თუ იქნება საქმე, მაშინ დაბრუნდებიო. არ არის ახლა ძალიან ცუდად საქმე და ამიტომ არ ვხედავ საჭიროებასო თვლიდა 2015-ში. 2018 წელს იმდენად ცუდად არის საქმე, რომ აი ბიძინა ივანიშვილმა რას დახატა, სადაც თქვა, რომ თუ ისე მოიქცევა ქართული ოცნება, თუ სააკაშვილივით ცუდი გახდება და თუ ხალხს არ მოусმენს და ხალხს მისი ატანა აღარ ექნება, აი მხოლოდ მაშინ შეიძლება დაბრუნდე. Ну, ახლა დაბრუნდა, თუმცა რა თქმა უნდა, როცა პარტიის დამფუძნებელი წლების შემდეგ რაღაცა გამოცვლილი თასმებივით პრემიერ-მინისტრი პარტიის თავმჯდომარეების შემდეგ ბრუნდება პარტიის ხელმძღვანელად ბრეჟნევივით, ბრეჟნევსაც არ ჰქონდა მთავრობის ხელმძღვანელის პოსტი და არც პრეზიდიუმის თავმჯდომარის პოსტი, არც პრემიერი იყო, არც პრეზიდენტი. იყო ერთადერთი და განუმეორებელი საბჭოთა კომუნისტური პარტიის ხელმძღვანელი და ბიძინაც იქნება საბჭოთა კავშირის მაგვარი საქართველოს კომპარტიის, ანუ დღევანდელი ქართული ოცნების პარტიის ხელმძღვანელი. ის ცუდად დაამთავრებს, როგორც ჩანს, ის პროცესები, რაც ქვეყანაში მიმდინარეობს, ის მართლაუძრაო
თაობის ხანა, რაც მოსაბჭოთა საქართველოში ამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში არის ივანიშვილის მმართველობის მეორე ნახევარში, ისიც როგორც ჩანს, ისეთივე უიღბლო აღმოჩნდება და ქვეყნისთვის დამაზარალებელი სამწუხაროდ, როგორც აღმოჩნდა მისი წინამორბედი სააკაშვილის მმართველობის მეორე პერიოდი, შევარდნაძის მმართველობის ბოლო წლები განსაკუთრებით დაიჟანგა, დახავსდა საქართველოს ხელისუფლება, ქართული ოცნება და ახლა ჟანგისგან გათავისუფლებას დაჟანგებული პარტიის მთავარი შემოქმედი ბუნებრივია ვერ შეძლებს. ისე ერთი ნახევრად ხუმრობით, ერთსაც ვიტყვი, მე საკმაოდ კარგად ვიცნობ მას და ის უკიდეგანოდ ეჭვიანი ადამიანია და სერჟ სარკისიანი, რომელიც ყველანაირად აკონტროლებდა ვითარებას სომხეთში და მაინც ვერ შეძლო საკუთარი ხელისუფლების შენარჩუნება, ახლა ფორმალურად ხელისუფლების გარეშე შესაძლოა ესეც იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რამაც დააჩქარებია ივანიშვილს მისი გაგებით მეორედ მოსვლა. პოლიტიკური კრიზისი თუ მზადება 2020 წლის არჩევნებისთვის გახდა თუ არა სააკაშვილის გააქტიურება ივანიშვილის დაბრუნების ფაქტორი, რას იზამს პოლიტიკაში დაბრუნებული ყოფილი პრემიერი და როგორ განვითარდება პოლიტიკური პროცესი ქვეყანაში. ამ თემაზე ვისაუბრებთ დღის ამბების სტუმრები იქნებიან ირაკლი, სესიაშვილი, დავით, ჭიჭინაძე, გიგა, ბოკერია, ნიკა, რურუა, ზურაბ, ჯაფარიძე და ზურაბ, ბიგვავა. მინდა მივესალმოთ ჩვენს პირველ სტუმარს, ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს და პარლამენტის თავდაცვითა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარეს, ბატონ ირაკლი სესიაშვილს. ბატონო ირაკლი, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის განცხადებები, რომელსაც ის აკეთებდა რამდენიმე წლის წინ პოლიტიკაში შესაძლო დაბრუნებაზე, თქვენ ალბათ მოისმინეთ. რატომ გახდა აუცილებელი ყოფილი პრემიერის და ქართული ოცნების დამფუძნებლის დაბრუნება? ვერ გაართვით თავი დაკისრებულ მოვალეობებს მმართველმა გუნდმა და აღმასრულებელმა ხელისუფლებამ და ახლა ბიძინა ივანიშვილი იძულებული ხდება რომ ისევ დაბრუნდეს პოლიტიკაში? ლევან, მოდით ჯერ პირველ რიგში განცხადებებში გავერკვეთ. იმიტომ რომ როდესაც ბატონი ბიძინა საუბრობდა პოლიტიკაში დაბრუნებას, ის გულისხმობდა ხელისუფლებაში დაბრუნებას, ან პრემიერის, ან პრეზიდენტის, ან პარლამენტის თავმჯდომარის, ან სხვა სახელისუფლებო რანგში. იმიტომ რომ თუ ჩვენ საუბრობთ ბატონი ბიძინას დაბრუნებას პარტიის თავმჯდომარედ, ის ამ პარტიიდან არც არასდროს არ წასულა. ის იყო და არის მისი დამფუძნებელი, ის არის წევრი და ის ყოველთვის ქართული ოცნების ყრილობებში იღებს მონაწილეობას და მე მგონი ამას თქვენ ძალიან კარგად ხედავთ. ამიტომ ის კი არ ბრუნდება ხელისუფლებაში და რაიმე უბედურებასთან კი არ გვაქვს საქმე, როგორც ჩვენს ოპონენტებს უნდათ რომ წარმოაჩინონ, რომ თითქოს ბატონი ბიძინას დაბრუნება რაიმე სერიოზულ კრიზისთან არის დაკავშირებული. არა, ის მოდის იმისთვის, რომ ის გამოწვევა, რაც ჩვენს პარტიას აქვს და ეს გამოწვევა არის, რომ ჩვენ პარტიულად ჩამოყალიბდეთ ძლიერ სტრუქტურად, თავისი შესაბამისი სისტემურობით, დავემსგავსოთ ევროპული ტიპის პარტიას, რომელსაც ექნება არა ამოცანა, რომ არჩევნებიდან არჩევნებისთვის მოემზადოს. არამედ მას ექნება ის გამოწვევა, რომ ჩამოყალიბდეს ძლიერ პარტიულ ორგანიზმად, რომელიც რა თქმა უნდა გააძლიერებს ჩვენ მხარდამჭერებს, გააძლიერებს მმართველ პოლიტიკურ ძალას, რაც თავისთავად ბატონო ირაკლი, ამით რას ამბობთ, რომ ქვეყნის მმართველობა პარტიის თავმჯდომარემ გიორგი კვირიკაშვილმა, გენერალურმა მდივანმა კახიკალაძემ, აღმასრულებელმა მდივანმა ირაკლი კობახიძემ ვერ შეძლეს ქართული ოცნების ევროპულ ძალად და ევროპულ პარტიად ჩამოყალიბება და თავი ვერ გაართვეს იმ ამოცანებს, რაც პარტიის წინაშე დგას და ამისთვის ბრუნდება ივანიშვილი. ლევან, ძალიან კარგია რომ ეს კითხვა დაამისვით, იმიტომ რომ მე მინდა რომ საზოგადოებამ მთლიანი სწორი სურათი დაინახოს, იმიტომ რომ ყველა ხელისუფლების შესაბამის ლიდერს აქვს თავისი ფუნქცია, რაც განსაზღვრულია საქართველოს კონსტიტუციით და კანონმდებლობით. პრემიერს აქვს თავისი ფუნქცია მოვალეობა, როგორც მთავრობის მეთაურს, პარლამენტის თავმჯდომარეს, როგორც პარლამენტის ხელმძღვანელს და ასე შემდეგ. ამიტომ აქ საუბარი იმაზე კი არ არის, რომ რომელიმე ვერ გაართვა თავი. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ჩვენი პარტიის გაძლიერებისთვის რა რესურსი და ძალა გჭირდება. დიახ, ბატონ პრემიერს, რომელიც პარტიის თავმჯდომარე გახლავთ, მას თავისი დღის წესრიგიდან გამომდინარე, ეს არის აბსოლუტურად ობიექტური რეალობა, არ აქვს საკმარისი დრო და რესურსი იმისათვის, რომ პარტიის მშენებლობისთვის, ასე ვთქვათ, დახარჯოს დრო და ასე ვთქვათ, იმუშაოს ამ მიმართულებით. ამიტომ რამდენადაც ჩვენ დღის წესრიგში ვიდგას ამოცანა, რომ
პარტია იყოს არა არჩევნებიდან არჩევნებისთვის მზადებაში, არამედ იყოს სრულმასშტაბიანად თავისი თავისი რა გამოდის მაშინ რომ ბიძინა ივანიშვილი გუნდება იმისთვის რომ აწყოს პარტიის სტრუქტურა, მაგალითად შეხვდეს რეგიონალურ კოორდინატორებს, შექმნას რეგიონალური ოფისები. მას ამის რა გამოცდილება აქვს თუ შეგიძლიათ მაშინ გითხარით. და თქვენ პირადად თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე, თქვათ მინისტრები, ხელისუფლების გავლენიანი წარმომადგენლები იქნებიან თუ არა ანგარიშვალდებული პარტიის თავმჯდომარესთან თუ ის მხოლოდ დაკავდება პარტიული საქმიანობით გააკონტროლებს რეგიონალურ ოფისებს, დედაქალაქის ოფისს და ასე შემდეგ? ლევან, აი სწორედ ეს არის მთავარი კითხვა, რომელზეც მინდა რომ პასუხი საზოგადოებამ სწორად გაიგოს, იმიტომ რომ როცა ვსაუბრობ სახელმწიფო შტოებზე და შესაბამის ლიდერებზე, ისინი მოქმედებენ შესაბამისი კანონმდებლობის ფარგლებში. მათ გააჩნიათ თავისი უფლება-მოსილება. ეს ნიშნავს, რომ ბატონი ბიძინა, თუ კი ის გახდება პარტიის თავმჯდომარე, ის რა თქმა უნდა არამც და არამც არ ჩაერევა სახელმწიფო საქმიანობაში. ის იქნება იმ პარტიის ხელმძღვანელი, რომელსაც ამბიცია აქვს, რომ იყოს მმართველი პოლიტიკური ძალა, რომელსაც ამბიცია აქვს, რომ არჩევნებში გაიმარჯვოს და ამ არჩევნებში გამარჯვებას სჭირდება იმიჯი, სჭირდება პლატფორმა, სჭირდება პოლიტიკური სტრატეგია, პოლიტიკური ხედვა და თუ არა ბატონი ბიძინა, ვინ ჩამოაყალიბებს ამ მიდგომებს ყველაზე კარგად. ამიტომ ამ გადაწყვეტილებას ყველა ჩვენი მხარდამჭერი შეძლებდა, რა თქმა უნდა, სიხარულით და მე არ გამკვირვებია, რომ ჩვენი ოპონენტები არიან დამწუხრებულები, მე არ გამკვირვებია, რომ მათ სურთ, რომ ეს ჩვენი წარმატება წარმოაჩინონ როგორც ქვეყანაში შექმნილი რაღაცა კრიზისის ფორმატში, რაც რა თქმა უნდა შორს არის რეალობისგან, იმიტომ რომ რეალობაში ჩვენ ოპონენტებს ძალიან შეეშინათ, იმიტომ რომ ბატონი ბიძინა, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან მაღალი იმიჯით სარგებლობს, რომელსაც აქვს ამასთანავე ძალიან სერიოზული საზოგადოებრივი პოლიტიკური პასუხისგებლობა, თავისთავად ცხადია, მისი შემოსვლა პარტიის თავმჯდომარედ დაყენება, რა თქმა უნდა, ის ჩვენ ძალიან გაგვაძლიერებს და იქსაა ჩვენ ძლიერდებით, რა თქმა უნდა, ოპონენტებს ნაკლები შანსი აქვს თავიანთი პოლიტიკური ამბიციები დაიკმაყოფილონ. ბატონო ირაკლი, თქვენ პარტიულად იქნებით თუ არა ვალდებული, მხოლოდ არის მათი მას თქვენი საქმიანობის შესახებ ჩააბაროთ ანგარიში. თქვენ ეს ვალდებულება გექნება? ლევან, მე როცა აქ პარლამენტის შენობაში ვზივარ, ჩემს ოთახში და თავისთავად ცხადია უძღვები ჩემს საქმიანობას, მე პასუხისმგებელი ვარ ჩემი კანონმდებლობის და ჩემი ქვეყნის წინაშე. რაც შეეხება პარტიულ პასუხისმგებლობას, თავისთავად ცხადია, მე ჩემი წილი პარტიული პასუხისმგებლობა აქვს, იმიტომ რომ პარტიას აქვს თავისი წესდება, პარტიას აქვს თავისი პლატფორმა, პარტიას აქვს თავისი განაპირობები, რომლებიც პარტიულად უნდა შევასრულოთ. როცა საქმე დადგება, რომ პარტიული საკითხები ჩვენ გადავწყვიტოთ და დავარეგულიროთ, აქ რა თქმა უნდა, ჩემი წილი პასუხისმგებლობა მექნება. თუმცა როცა ვსაუბრობთ, რომ მე როგორც თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის საქმიანობ ამ ოთახში, თავისთავად ცხადია, მე ამ საქმიანობაზე პასუხისმგებლობა მეკისრება კანონმდებლობით ქვეყნის წინაშე, პარლამენტის წინაშე და იმ საზოგადოების წინაშე, რომელიც ჩვენგან მოელის, რა თქმა უნდა, ქმედით დამბიჯებს. ამიტომ ამ ორ საკითხს ერთმანეთისგან ნუურებ და წარმოგიდგენიათ ისე, რომ თუ მე ასე ვთქვათ, კომიტეტის თავმჯდომარის ფარგლებში და ამ ფორმატში რაიმე ნაბიჯს გადავდგავ, ის აუცილებლად პარტიის თავმჯდომარეს უნდა შევეკითხო. არამც და არამც. პარტიის თავმჯდომარეს მე შევეკითხები, როცა იქნება პარტიული საკითხი, როცა იქნება ჩვენ ამომრჩევლების საკითხი, როცა იქნება პარტიულად განსაზღვრული წესდებით განსაზღვრული საკითხები. ძალიან ბევრი სტუმარი ყავს და დრო გვაქვს ცოტა, თუმცა სანამ დაგემშვიდობებით აუცილებლად უნდა გკითხოთ ერთ თემაზე, რომელიც განცხადება, რომელიც გააკეთა თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის წევრმა, პატრიოტთა ალიანსიდან ემზარ კვიციანმა, სადაც ის ამბობდა, რომ როდესაც იმყოფებოდა დევნილობაში, მას ავალებდნენ და აიძულებდნენ, რომ გაეკეთებინა განცხადებები, რომ საქართველოში თითქოს ის ხედავდა და ქონდა ურთიერთობა, თქვათ, ამერიკელ სამხედროებთან და ასე შემდეგ. ქვეყნის საწინააღმდეგო განცხადებები, მან თქვა, რომ ეს განცხადებები კონკრეტულ ქმედებაში არ გადაზრდილა და თქვენი პასუხი მოვისმინეთ ამ განცხადებაზე, რომ ეს არის რაღაც მისი პირადი თემა. მინიმუმ თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე უნდა დაიწყოს ამ საკითხზე მოკვლევა შესაბამისმა სამსახურებმა და ის მაინც დაადგინოს ემზარ კვიციანს, ვინ ავალებდა, რომ საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო განცხადებები გაეკეთებინა. ეს მაინც არ უნდა გაირკვეს? ლევან, ჩემი განცხადება მოისმინეთ პოლიტიკურ მედიაში, რუსთავი 2-ზე, რომელმაც რა თქმა უნდა ამოჭრა ის მეორე ნაწილი, სადაც მე განმარტავდი რას ნიშნავდა მის პირადი საქმე. ეს ჩვეული ფორმატი არის რუსთავი 2-ს, როდესაც
ხდება იმ ასე ბატონო ირაკლი მე რუსთავიორის კრიტიკაზე არ მიკითხავს ხო თუ შეიძლება ჩვენს ეთერში თქვენ ხართ აპირდაპირ შეგიძლიათ გვიპასუხოთ მე საზოგადოებას ვუხსნი ლევან მე საზოგადოებას უხსნი რატო გავიდა ამ სახით და არა ბოლომდე იმიტომ რომ ეს ჩვეულებრივი სტილი არის ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების რაც შეეხება რეალობას პირველ რიგში ის არის ჩემი კოლეგა და თავისთავად ცხადია ჩვენ ამ კოლეგიალობას და ამ ეთიკას ვიცავთ ეს ერთი მეორე თუ მან გააკეთა და იმოქმედა კანონსაწინააღმდეგოდ ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის ეს არის შესაბამისი სამართალდამცავი ორგანოების გადასაწყვეტი რამდენად მოქმედებდა ის კანონის ფარგლებში ხომ არ დაარღვია მან შესაბამისი კანონმდებლობა და საფრთხე არ შეუქმნა ჩვენს ქვეყანას და თუმცა თქვენ არ ხართ დაინტერესებული როგორც თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე რომ გაირკვეს ეს დაირღვა თუ არა კანონი და ვინ ავალებდა საქართველოს პარლამენტის მოქმედ წევრს რომ გაეკეთებინა ქვეყნის საწინააღმდეგო ინტერესების საწინააღმდეგო განცხადებები ეს არ უნდა დადგინდეს ლევან პირველ რიგში სიტუაციაში გაერკვიეთ ის არის მე მომწონს თუ არ მომწონს და მე პირდაპირ გეტყვით რომ ჩემი და ბატონი კვიციანის პოლიტიკური შეხედულებები ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან მე შეიძლება მისი ეს ქმედებები წარსული თუ დღევანდელი არ მომწონდეს მაგრამ ის არის პარლამენტის წევრი ის არის არჩეული მათ გარკვეულმა ჩვენმა მოსახლეობის გარკვეულმა ნაწილმა ხმა მისცა და მე არ მაქვს არანაირი ბერკეტი რომ მისი დეპუტატობის რევიზია განვახორციელო თუ რაიმე კანონდარღვევა არის ეს არის სამართალდამცავების მოქმედების არეალი და ჩემი არანაირი მითითება და არანაირი მოსაგება სამართალდამცავების მიმართ რომ გინდა თუ არა ეს გამოიძიეთ ეს არის არასწორი და არაკომპეტენტური ამაზე ვსაუბრობდი მათ შორის რუსთავიორთან და მეცაც მადლობა ბატონო ირაკლი იმ ასე ვთქვათ ამ კი ბატონო დრო არ აქვს მადლობა დრო გვაქვს შეზღუდული საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და პარლამენტის ეგრეთ წოდებული მეამბოხე ფრთის წევრი ყავს ახლა დავით ჭიჭინაძე სტუდიაში მოგესალმებით ბატონო დავით მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი ფიქრობდნენ რომ თქვენი საკითხის და თქვენი თანამოაზრეების საკითხის განხილვა მოხდებოდა დღეს ქართული ოცნების ოფისში თუმცა მოვისმინეთ საგანგებო შეკრებაზე საგანგებო განცხადება რომელსაც როგორც თქვენ გითხარით ეთერის წინ არ იცოდით რომ ბიძინა ივანიშვილი აპირებდა დაბრუნებას პარტიის თავმჯდომარის თანამდებობაზე ხომ არ ნიშნავს ეს ფაქტორი რომ თქვათ დაპირისპირებულ ბანაკებს შორის ერთ-ერთმა გაიმარჯვა თქვენმა გუნდმა ან ახლები როგორც უწოდებენ მათ გუნდს რომელსაც უპირისპირდებით და საკმაოდ კრიტიკულ განცხადებებს აკეთებთ მათთან მიმართებაში მე ვფიქრობ რომ ბიძინა ივანიშვილის დაბრუნება პოლიტიკაში ბევრად მნიშვნელოვანია ვიდრე ის პროცესები რომელიც მანამდე განვითარდა თუმცა იყო ეს პროცესები რაღაც ასე ვთქვათ ერთგვარი კატალიზატორი იმისა რომ დაბრუნებულიყო ვიცი ალბათ იყო ხო იმიტომ რომ პრინციპში თუ ჩვენ იმას მივადევნებთ თვალს რომ ავწდით ჩემი განცხადებები ძირითადად იმას რომ ჩვენი ამორჩევლების მოთხოვნას იმას რასაც პირდებოდა ქართული ოცნება მაგას ავწდით და უფრო შიდა ბრძოლებში გადაერთო ესე რომ ვთქვათ და იყო რაღაც გარკვეული დეპუტატების მიმართ პრეტენზიები გამოთქმული რაღაც დისციპლინის დამყარება დისციპლინას კიდევ ერთხელ ვიძახი ვერასოდეს ვერც ერთი დაწერილი ფურცლით ვერ დაამყარებ რა დეპუტატებში ამას სჭირდება ავტორიტეტი მაღალი ავტორიტეტი ისეთი როგორც გააჩნია ბიძინა ივანიშვილს და მე ვფიქრობ ამით ეს საკითხი ამოწურულია და დახურულია და თვითონ ბიძინა ივანიშვილის დაბრუნება მე თვლი რომ ძალიან პოზიტიურ როლს შეასრულებს თვითონ საზოგადოების დაწყნარებასაც. თქვენ ამბობდით რომ ქართული ოცნების ძალიან სერიოზული პრობლემა არის კოლექტიური ზარდიაშვილები ასე მოიხსენებთ ადამიანებს რომელსაც ამბობდით რომ ისინი იყვნენ კავშირში რაღაც ყოფილ ხელისუფლებასთან და ნაციონალურ მოძრაობასთან საინტერესოა ვისი გავლენების შემცირდება ბიძინა ივანიშვილის პარტიის თავმჯდომარის თანამდებობაზე დაბრუნების შემდეგ ეს იქნება პრემიერ-მინისტრი კვირიკაშვილი, აღმასრულებელი მდივანი კალაძე, გენერალური მდივანი კალაძე, აღმასრულებელი მდივანი კობახიძე, თუ ვისი გავლენაა შემცირდება? მე ვთვლი რომ ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებით კი არ შემცირდება ნებისმიერ გუნდის წევრს ქართული ოცნებისას მიეცემა მეტი საშუალება უფრო ეფექტურად იმუშაოს საზოგადოების და ამორჩევლის სასარგებლოდ და საშუალება არ გქონდათ. მე ვიცი ხა არ არის დასამალი რომ გავლენა გაძლიერდება. ნუ ნებისმიერი ვისაც სურვილი აქვს რომ ქართული ოცნების დანაპირები შეასრულოს, იმიტომ რომ ამ დაპირების სათავეში იდგა ბიძინა ივანიშვილი და მე ვფიქრობ, იმიტომ დაბრუნდა რომ თვითონაც
დაპირებები მიიყვანოს ბოლომდე და მე ვფიქრობ ნებისმიერ დეპუტატს, ვისაც ეს სურვილი ექნება, მას ექნება უფრო მეტი საშუალება, რომ ეს დაპირებები შევასრულოთ. ბიძინა ივანიშვილი ამბობდა თავის ინტერვიუში, რომელიც ჩვენ მაყურებელმა უკვე იხილა დასაწყისში, რომ ის პოლიტიკაში დაბრუნდება და იმ შემთხვევაში თუ საქმე იქნებოდა ძალიან ცუდად. ეს დაბრუნება მიანიშნებს თუ არა იმაზე, რომ მინიმუმ კრიზისი მაინც აქვს ქართულ ოცნებას, რადგან თქვენ გამოდიოდით და ამბობდით, რომ პარლამენტში დაეპატრონებენ სიტუაციას ადამიანები, რომლებიც არ არიან გამოცდილები. სხვა მხრივაც ხედავდით პრობლემებს, თქვა საპარლამენტო გუნდსა და საზოგადოების რეაქციას თუნდაც იმაზე, რაც ხდებოდა, ხო, ხა იმ განცხადებების მერე ის ხარდაჭერა, რომელიც არსებობდა, ხო? მე ვფიქრობ, პრობლემაზე მიუთითებდა და იმიტომ არის ლიდერი რომ ზუსტად დროულად იგრძნოს, როდის არის ძალიან ცუდად რო არ გახდეს სიტუაცია და დროულად ჩაერთო და ვფიქრობ, რომ ქართულ ოცნებას საქმე ქონდა ცუდად და იმისთვის რომ ეს კრიზისი არ გაღრმავებულიყო, ამიტომ ბრუნდება. იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ბევრმა დაკარგა რეალობის შეგრძნება, იმიტომ რომ დაიწყეს კრიტიკი თავმჯდომარის, იყო ერთმანეთის გამომრიცხავი, ესე რომ ვთქვათ, განცხადებები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დროული იყო ეს დაბრუნება და თვითონ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი საზოგადოებაზე ძალიან დამაწყნარებლად მოქმედებს, დამამშვიდებლად, ესე რომ ვთქვათ და ქართულ ოცნებაზეც და შესაბამისად კიდე ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან დადებით გავლენას მოახდენს, მე ვფიქრობ, მოვლენების განვითარებაზე. რეფორმების ახალ ტალღაზე საუბრობდნენ თქვენი გუნდის ლიდერები ბიძინა ივანიშვილის დაბრუნების შემდეგ. რა უნდა გააკეთოს თქვენ, ამბობდით, რომ გუნდში ხედავდით პრობლემებს. რა უნდა გააკეთოს ივანიშვილმა, რომ არ წავიდეს მართველი გუნდი ისეთ კრიზისში, რომელსაც რეაგირება უკვე იქნება გვიანი. ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენი გუნდის იყო ერთობა. და ბიძინა ივანიშვილის მეშვეობით, გავერთიანდებით და ვისაც სურვილი არ ექნება ერთობის, მას სულ ვიძახთ იმე, რომ შეუძლია გავიდეს, ცალკე გააკეთოს პარტია და დაუპირისპირდეს ქართულ ოცნებას. თუ არ მოგწონს თავმჯდომარე და იმაში ვარ კიდე დარწმუნებული, რომ დღეს ახალი თავმჯდომარის პირობებში მისი განცხადებების რევიზიას ვერავინ ვერ შეძლებს. და სანამ დაგემშვიდობებით, გთხოვთ გულწრფელად მიპასუხეთ ამ დაბრუნებით ძველებმა გაიმარჯვეს ახლებზე. არ ვიცი, ხა მე ეს მიზანი არასოდეს არ ყოფილა, ვინ ვინზე უნდა გაიმარჯვოს და სიმართლე გითხრათ, თქვენ უფრო მეტი ინფორმაცია გაქვთ, უფრო მეტ მე ის განცხადებებიც კი არ მომისმენია, რაც გუნდის წევრებმა გააკეთეს ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებასთან დაკავშირებით. აი პირდაპირ გეუბნებით, რომ თქვენგან აი აქ ვისმენდი სტუდიაში იმ ინფორმაციას, რასაც ზოგ-ზოგიერთი გინდა ოპოზიციონერი, გინდა ჩემი კოლეგა აკეთებდა განცხადებებს. რომ გავეცნობი, შესაბამისად მე გეტყვით. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ ესე შევხედავთ, რომ ვიღაცა იქნება გამარჯვებული ან ვიღაცა იქნება დამარცხებული, ეს საქმეს არ წაადგება. მე ვფიქრობ, გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილი აძლევს საშუალებას გაერთიანებისას, ერთად ყოფნისას. მადლობა საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ქართული ოცნები და დავით ჭიჭინაძე იყო დღის ამბების სტუდიის სტუმარი და ჩვენი შემდეგი სტუმარი არის უკვე ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ბატონი გიგა ბოკერია. მოგესალმებით ბატონო გიგა, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. რამდენად მოსალოდნელი იყო ის გადაწყვეტილება, რომელიც დღეს პრემიერ-მინისტრმა გაახმოვანა ქართულ ოცნებაში საგანგებო ბრიფინგზე და ფიქრობთ თუ არა რომ ქართული ოცნება მივიდა რაღაც დონემდე, სადაც ივანიშვილმა იგრძნო რომ გუნდში კრიზისი იმდენად ხმავდებოდა, რომ შეიძლება მას დაეკარგა მთლიანად გავლენები და სადავეები ქვეყანაში და ამის გამო გადაწყვიტა პარტიის თავმჯდომარის თანამდებობაზე დაბრუნება. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის და უბრალოდ იმის გამო სკაიპით გერთვებით, მინდა დავუზუსტო მომესმა თუ იქ ვეღაცამ თქვა ვეღაც მოწვევმა სტუმარმა, რომ ეს არის გამარჯვება ქართული ოცნების. ეს თქვა მართლა? დავით ჭიჭინაძე საუბრობდა. თქვა ეს ფრაზა იყო, რომ ეს გამარჯვება, ხო? თქვა მომესმა. არა. არ მომესმა, ხო? მართლა საოცრება არის ეს ხალხი. ერთხელ ნახო, მაგრამ გავიმეორო საფრთხოდ საკუთარ რეკორდებს ხსნიან ივანიშვილი დაწყებული, რიგითი წევრით დამთავრებული ქართული ოცნების. ეს არის გამარჯვება, ეს კაცი რომელიც რეალურად მთელი ეს წლები მართავდა ყველა მიწას, ხო? არ თვითონ არ მალავდა, რომ ყველაფერს მართავს. ისეთ კრიზისში ახმოვდა პარტია, რომ ფორმალურად შტირიდან გამოსვლა დაჭირდა და პარტიის თავმჯდომარედ დაბრუნება, ეს არის გამარჯვება. საოცარი ხალხი არიან, საოცარი ნიჭია ივანიშვილს საკუთარნაირი აბსურდის მიმდევარი ხალხის შემოკრებისა გარშემო. რეალურად ხა კონკრეტულად ამ ფორმით მოხდება თუ იმ ფორმით ამის პროგნოზი ნეპირად არ მქონია და არც მომისმენია გარშემო რა ამ ნაბიჯს გადადგავს ივანიშვილი, მაგრამ რეალურად ხეს ნაბიჯი მხოლოდ ადასტურებს იმას, რაც ხელმა საქართველოს მისცეს ციცის მის ადევნებს ხალხურს, რომ არის ღრმა კრიზისი
გუნდის კაპიტანი ქვეყანაში არის ღრმა კრიზისი და ნუ აი ამ კრიზისი ახლა შეუძლებელი გახდა როგორც ჩანს მისთვის მთლიანად იგნორირება ამის. ეს არის რაც მოხდა მეტი არაფერი და რა თქმა უნდა თვითონ ეს ნაბიჯი აქ არაფერი ამითი რეალურად. თუმცა თქვენ ხშირად და თქვენი გუნდის წევრები საერთოდ ოპოზიცია საუბრობდა არაფორმალურ მმართველობაზე და ფიქრობდით რომ ეს იყო ქვეყანაში ძალიან სერიოზული პრობლემა. ივანიშვილის ამ თანამდებობაზე დაბრუნებით იქნება თუ არა ეს საკითხი მოგვარებული და ხედავთ თუ არა თქვათ მისი ამ დაბრუნებით რაღაც დადებით ტენდენციას. არა თუ მოგვარებული არ არის საკითხი. ამ ნაბიჯი გააფორმა თავის ნაბიჯთაც კი დაადასტურა. რაც ისეც ვიცოდით რომ არაფორმალური მმართველობა ჰქონდა ერთი ტიპის და ეხლა გვქნება მეორე ტიპის არაფორმალური მმართველობა. ამით კიდევ ყველაზე კიდრინის ვინ არ არის ხო? განა არ ვიცოდით ეს პოლიტიკურად ის არავინ არ არის და არავინ არ არის ამ გუნდში ივანიშვილის გარდა, რომელიც არის აბსოლუტურად უყვარს რომ ყავდეს ჭანჭიკები და მარიონეტები. ეხლა ხარა ეს გადადგა კრიზისი ეს არაფორმულობა ალური მმართველობა იქნებოდა რომ რავადითაც არჩეული ის გადააგდო ამომრჩეველი დაპირების ზვიად პრემიერის ვანიშვილი რაღაცა ფორმა გამოიჩინა და მეორე კიდევ ჩვენი საზოგადოებისთვის ჩვენი ხალხისთვის ეს ყველაფერი არის მეათე სახელმწიფო რეალობა პრობლემებს მასში ამდენს პლაც ერთი სამწუხაროდ ერთადერთი რამე შეცვლის რეალურად ვითარებას არის აწყებული აწუყე პარტიის თავმჯდომარე ივანიშვილი დამთავრებული პრემიერის გიგაშვილი და მთელი ამ გუნდით აი რომლებსაც ახლა ეს გამარჯვებად მიაჩნიათ და როგორც საკუთარ პირად რაღაც გამარჯვებას ელიან ამაში ამ ყველა ხალხის ჩამოცილება ხელისუფლებიდან მშვიდობიანი დემოკრატიული არჩევნების გზით და ქვეყნის ნორმალური განვითარების გზაზე გადაყვანა. ეს არის ჩვენაც გვჭირდება. დანარჩენი ეს ყველაფერი არის აბსურდის თეატრი, რომელიც ყოველდღე გვესმის და იმიტომ ვერ ვმალავ ამ ჩემ განცვიფრებას კიდევ ამ 5-წლიანი თუ 6-წლიანი მმართველობის მერეც კი რომ შეიძლება სერიოზულმა პოლიტიკოსმა თქვას რომ გამარჯვებაა ეს, მაგრამ ვიღაცის რომ კაცი რომელიც ამდენი წელი სწავლობდა თან გამოგიცხადა რომ აღარა ვარ საჭირო ისე მაგრა ავაწყე საქმეო. მე არ ფიში აღარა ვარ საჭირო და ხოშეს დღეს გაიხსენეთ მომორჩა ცოლუქცერებში რომ თუ მომიწია დაბრუნება ესე იგი ცუდად არის საქმე და მეორედ მოსვლაო და აი ამაში რომ დავეთანხმოთ ცუდად არის საქმე ძალიან კონდა ეს მისი ჭყალებში დაბრუნება არათუ საციკათოდ ვერაფერს ვერ შეცვლის საერთოდ ვერაფერს ვერ შეცვლის და ყველაფერს შეცვლის საქართველოს ჩამოშორება არჩევნების გზიდან. მადლობა ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გიგა ბოკერია იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი პოლიტიკურ ცენტრ გირჩის დამფუძნებელი და საპრეზიდენტო კანდიდატი ზურაბ ჯაფარიძე და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ნიკა რურუა შემოგვიერთდნენ. მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. ბატონო ნიკა, თქვენი პარტიის ლიდერის განცხადება გავრცელდა ცოტა ხნის წინ, სადაც მიხეილ სააკაშვილი ამბობს რომ ივანიშვილი ბორგავს მის წინააღმდეგ საფრანგეთში სისხლის სამართლის საქმის აღძვრით და მეზობელ სომხეთში ოლიგარქიის დამხობით შეშინებული და ის იძულებული ხდება გამოვიდეს ხეების ჭრილის კომფორტიდან და პირადი დაცვა ისევ ღია პოლიტიკაში ეძებოს. რამდენ ხომარ ფიქრობთ რომ ამ შემთხვევაში ცოტა გადაჭარბებული იყო პარალელები სომხეთთან და ზოგადად შიშები მის პოლიტიკურ მოღვაწეობასთან დაკავშირებით და ჭრილში ყოფნაზე? პირიქით მე ვფიქრობ რომ მეტის თქმაც შეიძლება აქ გარკვეულწილად დიდი როლი ითამაშა Freedom House-ის და დასავლეთის წნეხმა, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ოპოზიციის წნეხმა, რომ არაფორმალური მმართველობა რეალურ პრობლემად ექცა ჩვენ ქვეყანას და ივანიშვილი ასეთი იყო და ასეთად რჩება, იმიტომ რომ პრინციპში პარტიის თავმჯდომარეობა არ არის თანამდებობა სახელმწიფოებრივი, მაშინ როცა ეს კაცი სახელმწიფოებრივ ვად მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს იღებს აბსოლუტურად არასახელმწიფოებრივს, მაგრამ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს. მისი მოსვლა მორიგი ტყუილია, იმიტომ რომ ის არსად არ წასულა. ის ყოველთვის იყო უბრალოდ ჭრდილიდან გამოვიდა, ვაიძულეთ ასე ვთქვათ, ჩვენ და ჩვენმა დასავლელმა მეგობრებმა ჭრდილიდან გამოსვლა და იგი შეშინებულია. ამას ასევე ცხადყოფს ოცნების სხვადასხვა ლიდერების გამომეტყველებები დღეს ვნახეთ, ყველას ჩამოსტიროდა ფიზიონომია, იქნებოდა ეს გვარები ბევრის არ მახსოვს, მაგრამ იქნებოდა ეს ქალაქის მერი კახა
კალაძე, თალაკვაძე, თუ სხვები და სხვები. მათ ყველას ჩამოსტიროდათ სახეები. ბატონო ნიკა, ვინმეს რამე დაუშავდება ივანიშვილის დაბრუნებით? როგორცაც ჩანს, ივანიშვილმა ჩათვალა, რომ ჩრდილიდან კარგად ვეღარ მართავს ამ თავის მარიონეტებს და პირდაპირ გადაწყვიტა ოცნების ბანაკში თვითონ ერთპიროვნული კონტროლი დაამყაროს. იმიტომ როგორც ვიცით, ისინი სხვა ჯგუფები გავლენების პირველ რიგში გადანაწილების, კორუფციის მიზეზების და ძალაუფლების მოპოვების გამო ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. ხანდახან ფიზიკურადაც ლამის მანდატურების გაშველება იყო საჭირო. ამიტომ ივანიშვილმა დაინახა, რომ თავისი ოცნება როგორც ხუხულა აი კარტის უკვე დაინგრა 6 თვის თავზე და ამ ახალი ეგრეთ წოდებული ჭყალებში მოსვლით, იმიტომ რომ იმეორე პარტიის არცად არ წასულა, უნდა რომ ხალხი კიდე ერთხელ გააბიტუროს და ყალბი მოლოდინი შექმნას, ვითომ ის რაღაცას გააკეთებს. უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის პროფესიონალი მატყუარა და მისი ყველა დანაპირები აბსოლუტურად ყველა დანაპირები იყო ერთი დიდი სპეცოპერაციის ნაწილი, რომელსაც ქვია საქართველოს მოსახლეობის გასულელება. ბატონ ზურაბ, რაც შეეხება თქვენს პოზიციას, მუდმივად თქვენ საუბრობდით არაფორმალურ მმართველობაზე. ივანიშვილის ამ ფორმით დაბრუნება პოლიტიკაში იქნება თუ არა უფრო სტაბილიზაციის მაჩვენებელი და ზოგადად სასარგებლო, რომ ქვეყანაში მსგავსი პრობლემა, თქვათ, რაზეც საუბრობდა ოპოზიცია, აღარ იქნება და ის იქნება მმართველი გუნდის უკვე პარტიის თავმჯდომარე. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მე არ მგონია რომ რაღაცა პრინციპულად იცვლება. გასაგებია რომ უკეთესია თუ ეს ადამიანი იქნება უფრო გამოჩნდება საჯარო სივრცეში და ნაკლებად იქნება დამალული როგორც აქამდე იყო, მაგრამ ჯამში ჩემი პრინციპულად არაფერი არ იცვლება, უბრალოდ ამ ადამიანს დაუდგა კონკრეტული პრობლემა და ეს პრობლემა არ დამდგარა ეხლა დღეს და არც გუშინ ეს პრობლემა არ. რა პრობლემა ბატონ ზურაბ? პრობლემა არის ისო ქართულ ოცნებაში არის გაერთიანებული ადამიანები, რომლებსაც აქვს სულად განსხვავებული მსოფლმხედველობა და საერთოდ რა უნდათ კაცმა არის არც პოლიტიკაში რა უნდათ ეგეც გაუგებარია და ამ ქვეყნის გარდა უნდათ ეგეც გაუგებარია. არანაირი მიზანი, არანაირი ხედვა ამ ადამიანებს არ გააჩნიათ, უბრალოდ არიან შეყრილი ყველა ერთად და ისინი ერთად შეყარა სწორედ ბიძინა ივანიშვილმა და დიდი ხანი წლების განმავლობაში რას აკეთებენ თვითონაც არ იციან. რეალურად ეგრე არის. ეხლანდელი პარლამენტი განსაკუთრებით ეგრე არის. ანუ რას აკეთებს საერთოდ წარმოდგენა არ აქვს არავის. და ეს პრობლემა დგას ამ წინა პარლამენტშიც იყო პრობლემა, როდესაც შიგნით იწება ხოლმე რაღაცებზე ჩხუბი ეს არის, რაღაც არ ვიცი, კორუფციული ინტერესები თუ თანამდებობები თუ ძალაუფლება თუ რა არის, მაგრამ ამის გამშველებელი ყოველთვის არის ივანიშვილი. ეს წინა პარლამენტშიც ესე იყო, გაგახსენებთ იგივე ქუსნაშვილის ჰქონდა მსგავსი შემთხვევა, როდესაც მასთან ერთად აჯანყდა რამდენიმე პარლამენტარი და შემდეგ საქმე გაარჩია ისევ ივანიშვილმა. რეალურად ეს ადამიანი ვერ გაექცა ამ რაღაც ერთგვარი გამშველებელი დამლაგებლის ფუნქციას და ვერ დაემალა ვას ვერც სოლოლაკში და ვერც ურეკში და უწევდა ამის კეთება და უბრალოდ ეხლა მოხდება სწორედ აი ამ ფუნქციის რაღაცა ფორმალიზება, ბარემ ის იქნება პარტიის თავმჯდომარე და ბარემ რადგან პარტიის თავმჯდომარე იქნება, მისი უშუალო კომპეტენცია იქნება ისო დაალაგოს ეგეთი რაღაცები. ანუ რეალურად ის ქვეყნისთვის რა შექმნის პარტიის შიგნით ჩასატარებელია, რაც კალაძემ გააკეთა დაახლოებით ეგეთი რამეა და მაგისტრის შანსი შემეას. მეორე მიზანი შეიძლება იყოს ის, რომ საპრეზიდენტო არჩევნები მოდის და საპრეზიდენტო არჩევნების წინ ეს ადამიანი გამოდის ხოლმე, რომ რაღაცნაირად დაეხმაროს ამ გუნდს, რომელმაც წლების განმავლობაში ვერ დავადა ვერც ერთი პოლიტიკური ლიდერი და ყველა არჩევნების წინ სერიოზული გაჭირვება აქვს ამ თვალსაზრისით. ქვეყნისთან მიმართებაში არაფერი არ შეიცვლება, მანამ სანამ ოცნებას არ ექნება და მე არ მჯერა რომ ოდესმე ესეთი რამე მოხდება, კონკრეტული ხედვა რას უშვება ამ ქვეყანას, საით ვიყავს ეს ქვეყანა და რა არის გასაკეთებელი, მანამდე ამ ქვეყანას არაფერი არ ეშველება. ანუ ის მან შევა დაალაგოს ოცნების შიგნით რაღაცა ურთიერთობები და ვეღარ ვნახოთ კადრების რაც ერთმანეთზე იქაჩებიან ოცნების დეპუტატები, მაგრამ ეს არანაირად არ აისახება იმაზე, რომ ქვეყანა წაიყვანოს სწორი მართლობით, რომ არ იციან საით უნდა წაიყვანონ და არ სჯერათ საით არის წასაყვანი ეს ქვეყანა და როგორ შევა ამ რამე უშველოს. მადლობა ბატონ ზურაბ, დაგემშვიდობებით და ბოლო კითხვა მინდა დავუსვა უკვე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრს ბატონ ნიკა რურუას. ბატონ ნიკა, ფიქრობ თუ არა რომ ივანიშვილის გამოჩენა არჩევნების წინ ოპოზიციისთვის საკმაოდ სერიოზული პრობლემა იქნება, რადგან ალბათ მასაც ყავს მრჩევლები, კონსულტანტები და ასე შემდეგ და არჩევნებისთვის მისთვის რომ საზიანო ყოფილიყო, ის არ გამოვიდოდა ასე ღიად და თქვათ ასე მოახლოებულია საპრეზიდენტოსთან ერთად საპარლამენტო არჩევნებიც, რომელიც არც უშუალოდ უნდა მრჩევლები ყავს, რა თქმა უნდა, მისი ფულით, რომელიც პირდაპირ თქვათ რუსეთის ფულია, ის დაიქირავებს და დაქირავებულიც ყავს მრჩევლები, მაგრამ ეს რჩევები ბჭყალებში ვერ გაასულელებს
უვადოთ ქართულ ხალხს, რომელიც ამწუთას არის გაბითურებული, გასულელებული და მოტყუებული. ივანიშვილმა როგორც გახსოვთ თქვა, დიდი უბედურება თუ არ მოხდა, მე პოლიტიკაში დამბრუნებელი არა ვარო. ესე იგი, ამ ეგრეთ წოდებული მოსვლით ის აღიარებს, რომ დიდი უბედურება მოხდა. მართლაც საქართველოში მოხდა ეს დიდი უბედურება, სახელმწიფო ინსტიტუტები დაშლის პირას არის, ბევრი მათგანი კორუფციაში ეფლობა, ხალხი უკიდურეს გასაჭირშია, ვალები აღჭობს ყველაფერს, ქვეყანას მართავს აშკარად ოლიგარქიული რამდენიმე კლანი, მხოლოდ ფინანსური ინტერესებით გაერთიანებული და არ აქვს ხედვა ქვეყანას. მე არ ამგონია პატივისცემით არ დავეთანხმები ბატონ ზურას, სანამ მან თქვა რომ არ გაიგებს, სანამ ქართული ოცნება რა საწაიყვანოს ეს ქვეყანა, მას არ შეუძლია არსად ამ ქვეყნის წაყვანა. მას შეუძლია ამ ქვეყნის წაყვანა ქართულ ოცნებას მხოლოდ უკან, იმიტომ რომ მას არ აქვს არც ცოდნა, არც იდეალები, არც გული არ უძგებს ქართულად იმისთვის, რომ ქართული სახელმწიფო აშენოს და წინ წაიყვანოს. ის არის უცოდინარი კორუფციაში ორიენტირებული ძალაუფლებაზე დახარბებული ხალხის ერთობა. ამიტომ ქართული ოცნება ვერსად ვერ წაიყვანს საქართველოს მხოლოდ უსკროლისკენ. მადლობა, ნიკა რურუა იყო ჩვენი სტუმარი, რეკლამის შემდეგ კი უკვე ფსიქოლოგ ზურაბ ბიგვავასთან ერთად შევაფასებთ თავარ პოლიტიკურ მოვლენას, ასე რომ დაგველოდეთ. დღის ამბები რეკლამის შემდეგ თავარ პოლიტიკურ მოვლენაზე საუბარს გააგრძელებს უკვე ფსიქოლოგ ზურაბ ბიგვავასთან. მოგესალმებით ბატონ ზურაბ, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. საინტერესოა როგორია თქვენი შეფასება იმ მოვლენაზე, რომელიც დღეს გახდა ცნობილი. ჩვენ მოვისმინეთ უკვე განცხადებები, საარქივო ინტერვიუებსაც გადავავლეთ თვალი, როდესაც ბიძინა ივანიშვილი აცხადებდა, რომ ის დაბრუნდებოდა მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქმე იქნებოდა ძალიან ცუდად. ახლა თქვენი აზრით რასთან გვაქვს საქმე? საქმე არის ძალიან ცუდად თუ რატომ გადაწყვიტა ივანიშვილმა დაბრუნება პოლიტიკაში? მოდი ესეთი რამე ვთქვათ. პირველ რიგში ესე იგი ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდებოდა პრემიერ-მინისტრად იმ შემთხვევაში თუ საქმე იქნებოდა ცუდად. ის არ დაბრუნებოდა პრემიერ-მინისტრად, ის არ დაბრუნებოდა მთავრობაში. ის დაბრუნდა თავის პარტიაში, რომლიდანაც რეალურად არც წასულა, იმიტომ რომ პარტიის დამფუძნებელი ეს არის ისეთი ფიგურა, რომელიც ყოველთვის არის პარტიაში და ყოველთვის მისი ადგილი ყოველთვის იქ არის. ის დაბრუნდა პოლიტიკაში, ის დაბრუნდა პარტიაში, იმიტომ რომ, ჩემი აზრით, იმიტომ რომ მან კარგად დასახოს ახალი პოლიტიკის კონტურები, იმიტომ რომ ქვეყანა ვითარდება აგრეთვე ორგანიზაცია, შეიძლება ორგანიზაციაში იყოს გარკვეული კრიზისი, მე არ ვამბობ პოლიტიკური კრიზისი, რადგან პოლიტიკური კრიზისის მაჩვენებლები ცოტა სხვა არის. იქ არ არის 1, 2 და 3 კაცის დაუშვათ განსხვავებული აზრი. ეს უნდა იყოს ჩამოყალიბებული ღირებულებითი გაერთიანება რაღაცა გარკვეული ჯგუფის, რომელიც ეწინააღმდეგება, პრინციპულად ეწინააღმდეგება ძირითად ჯგუფს. ასეთ რამეს ადგილი არ ქონია. ესე იგი ჭიჭინაძე, ეგ სხვები, ესე იგი რომელიც გამოდიან, ეს იყო რა გარკვეული სხვა აზრი, რომელსაც ისინი ხარს უჭერდნენ და რომლის პრეზენტაციას აკეთებდნენ. ძალიან კარგი თუ იყო სხვა აზრი, ღმერთმა უკნას რომ სხვა აზრი არ იყოს. ქვეყანაში, ორგანიზაციაში და პარტიაში მით უმეტეს პოლიტიკურ პარტიაში. ესე რომ მე ვფიქრობ, რომ კრიზისი ეს არის შეიძლება ჟურნალისტების ილუზია. თუ სერიოზულად მიუდგებით ამ საკითხის განხილვას, დანარჩენი ესე იგი ეს კაცი დაბრუნდა ჩემი აზრით, იმიტომ რასაც ამბობენ, რაც თქვა პრემიერ-მინისტრმა, საჭიროა უფრო მეტი ენერგია, საჭიროა ახალი ხედვა, საჭიროა უფრო ეფექტური, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური ხედვის ჩამოყალიბება, რაც ქვეყნის განვითარებას წაადგება და რატომ არა პოზიტიურად შევხედოთ ამ სიტუაციას. ჩვენ თუ ახლა დავიწყეთ იმაზე ლაპარაკი, რომ აი არაფერი არ კეთდება, ქვეყანა დაიღუპება, თუ ჩვენ მოусვენთ, ესე იგი ზოგიერთ ტელევიზიას და თუ ჩვენ მოусვენთ თუ ჩვენ წავეკითხავთ როგორც კონკრეტულად ცალკეულ გაზეთებს, ჩვენ დავინახავთ, რომ ხვალ ესე იგი გარეთ ქუჩაში ვერ გამოვალთ, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ გვესროლოს, ვიღაცამ წაგვართვას, ვიღაცამ მოკკლას და ასე შემდეგ. ესეთი რაღაცები ხდება ხოლმე, მაგრამ ეს არ არის პანაცეა და ეს არ არის ქვეყნის სახე, ეს არის ქვეყნის რეალობა, რომელიც არის მოცემული. კი, რა თქმა უნდა, არის გაჭირვება, არის ვიღაცა ძალიან უჭირს, არის მათხოვრები, მაგრამ ეს არ არის ქვეყნის დანგრევა, ხალხო.
ხო მოდი პირდაპირ ვთქვათ ბატონო ზურაბ ამ შემთხვევაში ივანიშვილის დაბრუნება იქნება თუ არა მთავარი გათვლა მას აქვს თუ არა იმაზე რომ 2020 წელს ქართულმა ოცნებამ მიაღწიოს იმას რომ ის კვლავ დარჩეს ხელისუფლებაში არის თუ არა ეს მთავარი გათვლა რა თქმა უნდა ეს ერთ-ერთი ესეც არის თუ ივანიშვილი ახალ გზებს დასახავს თუ ივანიშვილი ახლებურად და ეფექტურად დაგვანახებს ქვეყნის განვითარების გზებს რატომაც არა ქართულ ოცნებას აძლევდნენ ხმას და მისცემენ კიდე 2020 წელსაც და შეიძლება უფრო მეტი ხანის მისცენ ხმა გააჩნია როგორ გაკეთდება ეს ყველაფერი მე ვფიქრობ რომ ივანიშვილის მოსვლა არის ძალიან პოზიტიური მოვლენა ცოტა იმის გამო რომ ეს სულ ამბობდნენ რომ ეს კაცი საიდანაც კულუარებიდან მართავს რაღაცას ეხლა აღმოჩნდება რომ ის არის ესე იგი რეალური ფიგურა პოლიტიკური ფიგურა ძალიან სერიოზული რადგან ქვეყანას მართავს და არის საკონსტიტუციო უმრავლესობაში პარტია რომლის თავმჯდომარე ის ხდება ეს ნიშნავს რომ მისი ლეგიტიმაცია მოხდება სრულად და ივანიშვილი ჩაერთვება ქვეყნის განვითარების და ქვეყნის მშენებლობის საქმეში. ამაში პოზიტიურის გარდა ვერაფერს ვერ ვხედავ მე. ქართული ოცნების ლიდერები დღეს საგანგებო ბრიფინგის შემდეგ ამბობდნენ რომ იწყება რეფორმების ახალი ტალღა და ცვლილებები. ეს ნიშნავს თუ არა იმას რომ ქართულ ოცნებაში იწყება და ხელისუფლებაში ზოგადად უნდა ველოდოთ ძირეულ ცვლილებებს მას შემდეგ რაც ჩატარდება პარტიის ყრილობა და ივანიშვილი დელეგატების მიერ ოფიციალურად იქნება არჩეული მეორედ უკვე პარტიის თავმჯდომარედ. ეხლა ბავშვები არავინ არა ვარ და გულუყუდოები რა თქმა უნდა ყრილობა აირჩევს ივანიშვილს ეს ცალსახაა და ამაზე ლაპარაკი არ იქნება და ის რომ ესე იგი ცვლილებები იქნება ივანიშვილის მოსვლასთან ერთად ესეც ცალსახაა რადგან ესე იგი ის მოდის არა იმისთვის რომ დაუშვათ რაც იყო ის გააგრძელოს არამედ მოდის იმისთვის რომ უფრო ეფექტური გახადოს ეფექტურობა ნიშნავს ადამიანების ცვლილებასაც მე არ ვიცი ესე იგი ზუსტად ვერ გეტყვით ესე იგი რა არის გადაწყვეტილი მაგრამ მე ვფიქრობ რომ იქნება დადებითი ცვლილებები ყოველ შემთხვევაში კრიტიკულად იქნება შეფასებული განვილი გზა და ცვლილებების მოყვება რაღაცა გარკვეული მიმართულებით ესე იგი ვთქვათ არაეფექტურ შეფასებას ან ეს ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ პარტიაში თავმჯდომარედ მოსვლა ეს ბევრი რამის თქმელია ის არ მოდის მთავრობაში ის არ მოდის აღმასრულებელ ხელისუფლებაში ის მოდის იდეოლოგიურ ორგანოში და ის მოდის ორგანოში რომელმაც უნდა განსაზღვროს ქვეყნის მომავალი ყოველ შემთხვევაში ყველაზე ეფექტური ხედვა უნდა დაგვანახოს როგორი იქნება ჩვენი ქვეყნის მომავალი ჩვენ რაღაცა გარკვეული ეტაპი გავიარეთ არის მთელი რიგი ადამიანები და ოპოზიციური პარტიები და ღმერთმაქნას რო არის ტელევიზიები და ბეჭდური მედიას რომელშიც ესე იგი კრიტიკა არის ზღვარს ზემოთ ღმერთმა ხელი მოუმართოთ რამდენიც უნდა იმდენი აკრიტიკონ მაგრამ არიან ადამიანები რომელიც რეალობას უყურებენ აწარმოეს საქართველოს შედეგებს უყურებენ ახალ გზებს ეხლა მე არ დავიწყებ იმას რომ ესე იგი რამდენი ადამიანი გადარჩა და ასე შემდეგ ბევრი რამე გაკეთდა და ხალხი ამას ხედავს ერთადერთი პრეტენზია და ერთ-ერთი ძირითადი პრეტენზია არის რომ ამდენს რო აკეთებ რატო არ ამბობთ ან რატო ვერ ამბობთ ამას აი ესეთი პრეტენზიაც არის მე ვფიქრობ რომ ივანიშვილის მოსვლით ესე იგი დაუშვათ შეიძლება პიარი არ გახდეს უფრო ეფექტური მაგრამ საქმე გახდება უფრო ეფექტური ეს სასახაა იმიტომ რომ ეს ამ ადამიანმა შეძლო ის რაც შეძლო უკვე ამდენი ხნის განმავლობაში და მე იმედი მაქვს რომ ეს გამოცდილება გაგრძელდება ის შეძლებს რევოლუციურ ცვლილებებსაც კი განახორციელებს იმისთვის რომ უფრო ეფექტურად განვითარდეს ქვეყანა და წინ წავიდეს. ფაქტია წინ საინტერესო პროცესი გველის. მადლობა ფსიქოლოგ ზურაბ ბიგვავას, რომელიც იყო ჩვენი სტუმარი. დღის ამბები ამით დასრულებულია. დღის მთავარ პოლიტიკურ მოვლენაზე უკვე ისაუბრებს რამდენიმე წუთში ტელეპირველი საინფორმაციო გამოშვება და ეთუნა ინსკირველი და საღამოს 20 საათზე კი წინ თქვენ გელით გვეინგა გრიგოლია და რეაქცია, სადაც მთავარ პოლიტიკურ მოვლენაზე იქნება საუბარი სტუმრებთან ერთად. ბეგემ მშვიდობებით.